მოკლედ დღეს გადავწყვიტეთ მოსულიყავით კიდევ ერთ მიტოვებულ შენობაში, რა თქმა უნდა, ადგილმდებარეობას სპეციალურად არ ვიტყვით. ეს და რა ხდება ახლა, როგორ არის, დაგვაინტერესა ამ შენება და შევალ და დავალთვალებთ თუ რამე ხდება, რამე პარანორმალური ან საერთოდ რამე თუ ხდება. რა თქმა უნდა, დეტექტორი თან გვაქვს, ამასაც ჩავთავთ. გავივლით, გამოვივლით და დავათვალებთ აქაურობას. წინა ვიდეოთან შედარებით დღეს მომზადებული ვართ მაქსიმალურად და დავიწყოთ, აბა, წავედით. წავედით, დავიწყოთ, ჩავთავ დეტექტორს. აი. ეს თუ განათებს, ესე იგი რაღაც არ ვიცი, ნახოთ, რას დააფიქსირებს, ნახავთ. ჩემთან ერთად არის გიორგი, ოპერატორი. საბა, რა თქმა უნდა, სახლში რჩება, ზოგს ეგონა რომ ბავშვი თან დამყავდა, ეს ყველა დაუშვებელია და გამორიცხე, არც მაშინ წამიყვანე, არც ეხლა და მომავალში თუ გადავიღებთ მსგავს ვიდეოს, რა თქმა უნდა, ბავშვი აქ არ იქნება. კაკ. ჩუ, მე. კარგი, გავნახოთ, აბა, დავალთვალებოთ. სად, რა და როგორ. თუ რამეა, აქ დაფიქსირდება და საინტერესოა, აბა რა როგორ არის, სად რა არის. ნახოთ. ჯერჯერობით სიწყნარეა, სიმშვიდე. მოდი ჯერ ესე ვიტავიდეთ, ხო? და ფრთხილად შეცი სიყურე გიო. ავიდით, აბა. ნამდვილად ვეცადოთ, რომ სიჩუმე იყოს, რომ თუ რამე ხმაა და გავიგოთ. აი ეგ დერეფანია, ნახე. იქით ღია დერეფანი. საკმაოდ რაღაც მისტიკურად და სტრანად გამოიყურება ეს ადგილი. აი გავყვეთ. ძაღლი. გული გამისკდა ძაღლო. კაი, გამოვუშვათ ცუგა, გამოდი, გამოდი ცუგა, მოდი, მოდი. კაი, გავუშვი ცუგა, ეს შეშინებულია. მოდი. გადი ცუგა, გადი. ანთებული თვალები რო დავინახე, გული გამისკდა. ბულკოტია. კარგი. ჯერჯერობით სიწყნარეა. რა ხდება, რა? ფრთხილად. სიყურე ახლა. სრული სიჩუმე. ტუალეტი აბანო. აქ რაღაც სკამები არიან. ეს კარი რა არის, ეს მოქმედია? კაი, აქ არაფერი არ უკაცადი. ამასე. აქ არაფერი ნაგავიეთ ყველა შევიდეთ. კაი, პირდაპირ გავუყვეთ ახ ტელეფონს. აქ საინტერესო არაფერი ჩანს. არაფერი ისეთი. ჯერჯერობით დეტექტორი მშვიდადაა. რაც თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან კარგია. სულაც არ არის სახარბე, რომ რამე აქტივობა იყოს. პირიქით უკეთესია თუ სუფთა იქნება. კაი, სამოსი გავაგრძელოთ რა. ესევით მერე ავალ თუ მინდა მაინც. აქ იმდენი სართულია, რომ ნახე, იქით ახედე. აი ამ ხელა შენობა. კაი, წამოს. ნუ გავუყვეთ პირდაპირ. ეს რომ მთლიანად მოიარო ბიჭო, ერთი დღე არ იყოფა. ხადაო. მთავარი რაცა ის გადავიღოთ და მერე თუ არ გვეყოფა მეორე ნაწილსაც გადავიღებთ, თუ მანდა მაინც თუ საჭირო იქნება. ფრთხილად აქ. ტელეფონია წავიდეთ? ხო, მაგრამ ფრთხილად გაჩე. საით აბა? მარცხნივ აი. აქეთაც მინდა წასვლა. მოდით შეერაკით გავიდეთ. მეგობრებო, ხანდახან ხდება ისე, რომ ჩვენ არაფერი ხმა არ გვესმის რეალურად აქ. მაგრამ ხანდახან კამერა აფიქსირებს რაღაც ხმებს. მას მერე დამონტაჟებისთვის გავიგებთ. იმედია. კაი, აქ თავდება ტელეფონი. აქ ყველგან ტელეფონები და რაღაცებია ბიჭო. ნახე? რა იხუც ამოსულა. იქით რა ხდება წამო? ჯერ სიმშვიდე. გავიდეს პირდაპირ? წამო. ჩუ? რა იყო? ხო არამე? იქიდან მართლა იყო რაღაცა ხო. არ ვიცი მე გამიგი. აი ვიდეოს მერე განახე. დამონტაჟებას. რაც არ გამიგია ვერ დავიჩემებ. აი კალპარტებია ბიჭო აქ. კაი წამო იქით არ გინდა იქით რაღაც მე ნანგრევებია და ძალიან ცუდა ხეფათი თავიდან ავიდოთ. მოდი ჯერ მთავარი ადგილები ვნახოთ. მის ტელეფონები და ის რა საინტერესოა. თუ ვერ მოახერხეთ ყველაფრის გადაღება, მეორე ნაწილზეც შესაძლოა მოგვიწიოს. საით წავიდეთ და არჩევანი დიდია. იქით შენ რო თქვი? წამო. ხო, წამ. თან ხმაც იქით იყო და შევატყვი. ჩუ? ხო, რა. შეია. და. ის რაღაც რო წრიპინებს ის ღამურების ხმა იქნება, რამე არ გიგონოს. ნუ. ჯერ სულ ისიც მარეა. აუ ეს ბიძურია ბიჭო აქ. აქეთ ხო? გესმის? რა? შეიძლება ღამურის ხმა იყო, კაიგე? აქ არაფერს არ აფიქსირებს ყოველ შემთხვევაში. ის შეიძლება შორიდან რამე არა, რა იცი, შეიძლება რაღაც მართლა იყოს შორს, მაგრამ ახლო ის აფიქსირებს, როცა ახლოს მოდის რამე შენთან. უშუალოდ შენთან თუ დგას ახლოს. ხა შორს რას დააფიქსირებს, ეს კილომეტრებში არ აფიქსირებს. აი ჩო. აი გავწილოთ. და უცნაური ადგილი კი ჩანს, მაგრამ აუ ქვევით სულ ყოფილა ნახე. კაი, წამო. ვა. არა, ოთახებია რა ეს. აი ეს ტუალეტი. ხილად ის იყო რა. ოთახები არის ყველგან. მოდი აბა აქეთ ხილად. ხო? ვიცი. ხილად წიგებული. არა, ეს მარე. და ტუალეტი და ამით რა ტუალეტი მერე. არაფერი სიბინძურის გარდა არაფერი. გადი აბა ასე სათითაოდ ჩვენ ერთ კვირას მოვლდებით. ეს რა არის? აი არაფერი. ზოგი კარი საღია ასე მგონია ვიღაც ცხოვრობს. ხო. აქ არ ვიბინო რომ აღარ გამოგჩეს. რა არის? ამას შიგადაშიგ დააკვირდე შენც რა, მე შეიძლება გამოგჩეს რამე. ვაციმცინდეს. აი წამოსე. ვა, რა იყო? რაღაცა დაფრინავს ბიჭო ხამურა. ხამურა დაიგიდე. ეს რა არის გამოტეხილი? ისე დაფრინავს ხამურას გავდა და. აქ ვერ შევალა ხა ადვილად. არა, აქ არაფერიც არ არის, ეს რა გითხრა წამო. აი, მოდი ასე, ფილად ზისუღულე. ო, ხამურები. ხამურებია იცოცხლე ქვეყნის. განვაგრძოთ. ყველა ოთახში მაგარია ხა შესვლა, ზო, იმიტომ რომ ბევრი ოთახია. როგორც ვიცი აქ ეს რა არის? როგორც ვიცი აქ სასტუმრო იყო. სკამი და რა. არ ვიცი რა არის, მაგრამ აქ არაფერი ისეთი არა. ყველა ოთახი ერთმანეთს გავს, ეს სასტუმრო იყო ადრე, ძველი. როგორც ჩემი ვარაუდით, კი არა და მე მგონი კი. აგიტო ამდენი ოთახები და ტელეფონი. ოპა, ეს რა იყო? რა ვიცი, ხმა კი გავიგე, მაგრამ უფრო მეტად რაღაც ხმები ისმის, ვიდრე აქტივობა რაღაც დეტექტორის და ამის. მოდი აბა შევიდეთ აქ. არა, სულ სიწყნარე. არა. დააკვირდი, ყველა ოთახი ერთნაირია. თამზამო. ეს ძალიან გრძელი და დიდი შენობაა ძმაო. აქა ჩვენ. მე არ გვეყოფა ის რა ქვია. ყველა ოთახში ფიზიკურად ვერ შევალთ, იმიტომ რომ დროც არა იმდენი რომ ქალიშანთა სიწყნარეა სული. ისეთი არაფერი ჯერჯერობით. ჩვენ მეგობრებო ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სრული სიმართლე მოგაწოდოთ არანაირი. ოპა, ხო იყო ხო? კი. ჩუ? წყალია მგონი. ხო, შეიძლება. არანაირი ხადაობა და რაღაც ტყუილებზე აგებული რაღაცები. ჯობია არაფერი დაფიქსირდეს და სიმართლე იყოს, ვიდრე რაღაც მაიმუნობა და ხადაობა როგორც ზოგიერთი აკეთებს. სრული სიჩუმე. კაი, გავალ ბოლომდე, აბა, მაინც. სრული სიჩუმე. სიჩუმე რა იყო და ნული აქტივობა. აი, წავ ბოლოში ვართ გასული უკვე და ბარემ მოვჭით. აქ აუ დააკვირდი. მარჯვნივ ტუალეტები, მარცხნივ ოთახები. всё. ეგ არის და ეგ. აი ბოლოში ვართ გასული და აგერ. ჩანდი? არაფერი. всё, აქეთ საღარავეთი, всё. აქეთ გადასავარდნი საღარავეთი, всё. წამოვყან. მოკლედ, გამოგრძელოთ. ოპა, ესო იყო, არაფერი. მოდიში. უცებ ვიფიქრე. მოჩავთე იმოქმედა უცებ. კარგი, მოკლედ იქით არაფერი დაფიქსირდა, ახლა აქეთ გავუყვეთ, ნახე. ჩუ. ბიჭო, ხმა კი არა მაისა, რაღაც ფრინველი. აი წამო. მოსი ასე გავიდეთ. ბიჭო, ეს კი ამ კიბეზე ვერ ახვალ, მო ნახე რას გავს. დიდი გაფაცობა შეიძლება ჩამოიგდეს და ამიტომ ჯერ ტელეფონი ნახოთ. წვეთავს რაღაცეები, ბიჭო, ძალიან. მოდი ასე. წინებულე. აფერი. ჩუ? ჩუ? იქიდან გავიგე ხო? აქედან? ხო. აი, მოდი ვაწევ. შეიძლება კიდეც მისვა. შეიძლება. აქ უფრო სასიზღრობაა ვიდრე იქით იყო. ჩუ? გაიგე ხმა? კი. ბიჭო, როგორ შეგიძლია მაგეცი? ხო. თითქოს ახალი დანგრეულია ის წყლის მილებისთვის რა და კიდე მოდის წყალი. შეიძლება ხო. აი წამოაკეთ. არაფერი ისეთ. კი არაფერი არ ისეთ. არაფერი არ ჩანს. ჩუ? აი იქით რაღაც მუსიკებია მეორე მხარეს. კაი, აქ არაფერი არა, სიპინძულის მეტი. მოდი აქეთ. აი ბიჭო, აი ბიჭო. აი თუ არა, აი თუ არა. აი მეგობრებო, აი ფაქტი. ხედავ ახლა შენ რა? კი. აი. მიდი შენ მოშორებით გაიცი? გაიცი მოშორებით? აი თუ არა. აფიქსირებ? კი. აი. ისე არ წავალ და კიდე რაღაცა მაინც მოხდა. ეს სახარბილო სულაც არ არის, მაგრამ არის. შევიდეთ. ხო? აი. ბიჭო ნახე. არა, აქ არაფერი რა. იქით იყო. გესმის? სადაც? იქიდან ხმა არის. აქედან? მოდი აბა. გესმის? კი. აქ სიწყნარეა. არა, აქ სიწყნარეა. ჩუ? ჩუ? არა. აი აქედან საიდენ? სადაც. ხმა კი, მაგრამ იქით იყო აქტივობა წამო. არა, აქ არა აქტივობა, აშკარა. აი აქ იყო ნახე. არა, უბრალოდ. ჰა? აბა გამოდი. კენი აბა ისე. აქ იყო, აქ არის. აქე? აი, აქ არის. აი ნახე, აი ნახე. სპეციალურად შორს გავწევ ხელს, აქ იყო სადღაც. გამოჩნდეს კადრში. წეგან აქ იყო და რაც აქ იყო, ხო? ის ყოველთვის ახლა ერთ ადგილზე ხო არ იყო? უძრაობს მიხდი? არა. ეხლა იყო. აი ეხლა. წეგან გააყვითლა ხო? გაწიე ფანარი თორე. აი მაშინ ხო? ხან ამწვანებს, ხან აყვითლებს, ზოგჯერ აწითლებს კიდეს. აი შორს არის სპეციალურად რომ კადრში გამოჩნდეს. ისე. აი. აქ არის რაღაც. რაღაც რასაც ვერ ვხედავთ, მაგრამ აშკარად არის. კი? აი. ეხლა ეგ ეფი რომ მომცა, დიდი ალბათობით ხმასაც გავიგებთ. ან გამოველაპარაკებით. გააყვითლა წეგან. მოდი ესე ვქნათ. ისეთ. უფრო ბაღნურია ჩემი აზრით ესეთი ბაზარი, მაგრამ მაინც ვთქვი რა. ჩვენს გარდა თუ ვინმე აქ გამოგეხმაურეთ. ან გვანიშნეთ. აი. აშკარად არის აქტივობა. აი მეგობრებო. ყველად არ მოსულ ვართ აქ, აი, აშკარად არის. ვიცი სულად ჩავს. აი, ადგილიდან არ ვიძრები და ნახე აყვითლებს. აი. აი წამოვაგზავნოთ გზა. გავგზავნოთ? ხო, აბა აქ ხო არ გავჩერდები სულ, ახლა წავგავიაროთ აბა იქით. აქ მაინც დერეფნის ბოლო იყო. მე კამერას უჭირს პაპუზი და ხო. არა, აქ არაფერი. მინა იმ ადგილზე იყო აქტივობა. ოპა. ესე ჩემი ფუშენი რა ვაპირე. აი. ხა გამოდის და ვიყავით, ხო? ხილად. ამბავია. აქ რა ხდება შევიდეთ? ჩუ? აცაღლე. კიდე ჰა? კიდე ის მისვა. თუნელი ალბათ. არ ვიცი. არა, აქ არაფერი ნულია. სულ ისიჩუმეა ხო? არა, აქ არაფერი არა. არა. აი გავედით. კამერას რატო უჭირს ფოკუსი? უჭირს? ფოკუსი. არ ვიცი. სევით ავიდეთ? ბიჭო, მალე სახიფათო ნახე, ჩამოდებულია. კაი, გადავიფიქრეთ, გადავიფიქრეთ, ხო? მოდი რა გადავიფიქრეთ, ის ადგილიც ვნახოთ. აი ჩავთავ ახლა ამას და ვნახოთ. ნახოთ აბა. მოდი აქ. აი. აქ არაფერი. კაი, წამოვაკეთ. ნახოთ აბა რამე თუ შეიძლება. ან თუ იქნება მსგავსი აქტივობა. ჯერჯერობით შეწყნარია. ახლა შენობაში ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდია. ყველაზე მთავარი და საეჭვო და საინტერესო ადგილები ვნახოთ და ეგაა რა. ზოგს არა. ჩუ, გაიგე ხმა? კი. ჩუ. აი წყლის ხმაა ბიჭო. აუ იქით ვერ შევალ, ნახე რა ამბავია. ის ტალახი და რაღაც მიდურობა. აი წყლის ხმაა აშკარად ეს არაფერი არა. ჩუ. მოდი. ეჰე, აი აქტივობა, აი ნახე. რა? მეცი? აი. აქ წყლის ხმა აქა დაგვეწეთება რაღაც ბიძურე ბუდურობა. მთავარი აქტივობა დავაფიქსირეთ. ესაა მთავარი. მე გააყვეთ ლაგეჯი. კი, რაც გვაინტერესებდა აგერა. ნახე ვიკო, აქამდე ვიდა. რა თითქმის ჩიტლამდე ადის ხო? კაი, მეტი იქიდან ვეღარ წავალ, იმიტომ რომ მოდი პატარა გავიჭიოთ აბა. აი. აი, ხედავ ოთახში. აი, აპარატი ოთახში. აი მეგობრებო, ეს არის. აი მას ვამბობთ. მოკლედ, დაფიქსირდა აქტიურობები საკმარისია მე მგონი და გავიწიოთ. იმიტომ რომ იქით აზრი რა აქვს. იმდენად სიბნძურია და იმდენად რაღაცები რომ ანუ ყველაზე ხარ სიფრთხილე მაინც გულისხმობ ფიზიკურ სიფრთხილეს პირველ რიგში. თქმა უნდა. თავის შეწირვას არ ვაპირებ ნამდვილად. რაც გვაინტერესებდა გავიგეთ, რომ ამ შენობაში დაფიქსირდა აქტიურობები და პარანორმალური მოვლენები პირდაპირ შემიძლია ღიად თქვა. კარგი, ეს ადგილი ისე ვნახეთ. მოდი აბა აქეთ გადავიწიოთ ცოტა. ხო, წინ შიყურე რა. ფეხი არ ებჭება ამას. საინტერესო შესასვლელია ეგ. ჰა? შესასვლელი. იქ მარე გადასავარდნია შესასვლელი კი არა. აქ არაფერი არა, აქ სიჩუმე. აი. აქ ჩასავარდნია. არა. აუ, აქ ნახე რეები ხდება აი. ჩან მიდი გადაიღე რაღაც სცენასავით ეგ ისე თითქოს კიბეა. მეც. არა, აქ ვერ ჩავალ. თქვით რა ხდება ეს იატაკი როგორია? ის კარგი წამოს. იქ ვერ მიდივარ ფიზიკურად. მოკლედ, კიდე ერთს გავივლით, ერთ ადგილს ვნახავთ და ამით მოვჭიმით ვნახოთ, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის საკაურობა უსაფრთხო, ნამდვილად. და საკმაოდ დიდი ვიდეო გამოდის. კი. ბიჭო, აქ ვიყავით ხო კი? ჩვენ ასე არ მოვედით? მოდი ისევ გავიდეთ კლუბზე და ვნახოთ აბა იქ თუ რამე დაფიქსირდება. თუ არა და წავალთ იქით. ის სუგა შევაშინე და აშკარად და გვიყევს. თან ამას უყუროთ რა ამას. არა, აქ აშკარად არაფერი რა უკვე. აქ ხო ჩადივარ, იქაც ნახავ, აბა იგება ეს ხო მოძრავი რამეა და შეიძლება დაფიქსირდეს რამე. აი აქ ჩავედით ჩვენ ხო მაშინ? ხო, კი. ზევით ავიდეთ კიდე? მოდი ზევით ავიდეთ ერთი ასვლა. ბარემ. ხო. აი აქ ტელეფონი და. აი ხო ისმის აშკარად. ხო. ეს რა ხმაა ბიჭო? ეს ხამურის ხმა ნამდვილად არ არის. ხამურის კი არა. იქიდან არ გესმის ხო? ის კი არა რაღაც თითქოს და ეს ხმა იქიდან. სუნთქასავით რაღაც. მოკლედ ამით ვიდეო დასასრულს მივახალ და რაც გვაინტერესებდა გავიგეთ. აქტიურობები დეტექტორზე აშკარად იყო, რაღაც პატარ-პატარა ხმებიც გავიგეთ. მეტნაკლებად საშიში ადგილიც ჩანს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავისი ეს აურა მაინც აქვს ამ ადგილს. ისე თუ ასე მაინც იტოვა და სახიფათოც არის, რა თქმა უნდა. ნახოთ, თუ გაინტერესებთ მსგავსი ვიდეოები, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაწერეთ კომენტარებში თუ გსურთ, რომ მეორე ნაწილი ამ შენობაში გადავიღოთ, ან სადმე სხვაგან. აქტიურობი აშკარად იყო ნამდვილად, დამტკიცდა რომ აქ რაღაც პარანორმალური ხდება და ნუ აპარატი არ იტყობა ყოველ შემთხვევაში. ხმები შეიძლება სახაციდან მოგესმეს და დააბრალო რომ ვითომ რაღაც ხმა იყო, მაგრამ ეს არ იტყუება. აი აქ ვდგავარ, აქ აქტიურობა არ არის. აი მან იმ ადგილზე ორ ლოკაციაზე იყო აშკარად. მოკლედ ამით დაგემშვიდობებით, მადლობთ რომ გვიყურებთ. აბა დროებით.